დავყურებ ფართობს, სიმღერით ვართობ ნაბიჯებს, რატომ ვარ მარტოდ მარტო? დამთავრდა რთველი, ცვლილებებს ველი. აი გამოჩნდა გასაკვირველი სხივი და მორჩა ურვა და ცრემლი, მზე რა განორჩნდა, დრო გაქრდა ღვრელის. გავყურებ ფართობს, ნაბიჯებს ვათბობ ღიღინით, რატომ ვარ მარტოდ მარტო? ვიხსენებ. ცივად ქროდა და წვიმდა, ცრიდა და ცრიდა მოლურჯო ციდან. ეფინა სველი ფოთლები მიწას განვლილი წლების სახეთ და ვისაც ახსოვს ის წლები, მათ ხსოვნას იცავს არანაკლები სიზუსტით ვინაც დამიდასტურებს რომ შევიცვალე. რად მინდა თურმე რაც მე ვიწვალე? რად თუ სიმძლავრე ყოველ ცისმარე რაც ვერ შურშია, ზეცის გულშია, თავად ღმერთშია. ერთად ერთია და რაც დრო გადის აღგვავსებს მადლით. ვინც ცოდვას ნანობს, იმედს იმედებს ართმობს. უსმენს და უვლის, ვინც სიტყვას უფლის, ლოცვით ფიქრებს გსვს, ესავს იესოს, ვინც და ვინც შეძლო, ეცხოვრა რწმენით, მართლად ნაშენით, დადგმება შვებით. წყალობს იესო, ვინც მას მიენდო. გავერთე ერთობ, ამ სიტყვებს ვერ ვგმობ, ვერ ვთმობ, რომელი სიტყვაც გულის ხმად იქცა, მრავალჯერ ითქვა და მიგვითითა მამითა ძითა სული წმინდითა ხარებით ლხენით სხვადასხვა ენით ის რომ მართალი იცოცხლებს რწმენით. ნაბიჯებს შემდგომს სიმძიმედ ვერ ვგრძნობ და აქეთ მართობს ნაბიჯი ფართო, გავყურებ ეზოს, მიხარის ეგზო, ცვლილებებს ვატყობ, აღარ ვარ მარტო.